დღეს არის 19 სექტემბერი და დედოფალ ელიზაბეთ მეორეს გაერთიანებული სამეფო და მასთან ერთად მთელი მსოფლიო უკანასკნელ გზაზე გააცილებს. როგორც მოსალოდნელი იყო, მთელი მსოფლიოს ყურადღება დედოფლის გარდაცვალების შემდეგ სწორედ დიდი ბრიტანეთისკენაა მიმართული და რა თქმა უნდა მკაცრი კონტროლის და დაკვირვების ქვეშ არიან სამეფო ოჯახის წევრები. ვრცელდება ფოტოები, ვიდეო კადრები, მედია აკვირდება ყველაფერს. მათ ჩაცმულობას, მოძრაობას, მიხვრა-მოხვრას, გაღიმებასაც კი. უმეტესად ინტერესდებიან იმით, თუ როგორია სამეფო ეტიკეტი, რა ეცვა სამეფო ოჯახს ამ დღეების განმავლობაში და რას ჩაიცვამს დაკრძალვის დღეს. ეტიკეტის მიხედვით ქალებს უნდა ეცვათ, რა თქმა უნდა, შავი კაბა ან ქურთუკი, სიგრძე უნდა იყოს მუხს ქვემოთ, თუმცა ეს წესი უკვე დაარღვია დედოფლის ერთ-ერთმა შვილიშვილმა. მაშინ, როდესაც 8 შვილიშვილმა ერთად მიაგო პატივი ბებიას, მედიას არ გამოჰყარვია ელიზაბეთის ერთ-ერთი შვილის, ენდრიუს ქალიშვილის ჩაცმულობა, რომელმაც ფაქტობრივად, როგორც აღნიშნეთ, დაარღვია ეტიკეტი. მან მუხს ზემოთ კაბა მოირგო, ძალიან ოდნავ არის ეს კაბა მუხს ზემოთ, თუმცა მედია ამას აღნიშნავს. ნიშნავდა. კაბების გარდა წესები შეეხება კოლგოტს. სამეფო ოჯახის წევრ ქალებს აუცილებლად უნდა ეცვათ შავი კოლგოტი. ფოტოებზე ხედავთ კამილას დედოფალ კონსორტს, უელსის პრინცესა ქეიტს და სასექსის ჰერცოგინია მეგან მარკლს და ჩანს კიდეც, რომ ისინი ითვალისწინებენ წესებს, თუმცა აქვე მედიაში განუწყვეტლივ იწერება ის, რომ მეგანმა როგორც იქნა არ დაარღვია ეტიკეტი. წერენ იმას, რომ ის საზოგადოებაში ხშირად სწორედ შიშველი ფეხებით ამჯობინებდა გამოჩენას. იმის მიუხედავად, რომ მეგანი ამჯერად ყველა წესს ასრულებს ზედმიწევნით დედოფლის გარდაცვალების დღიდან, მაინც წარმოუდგენელი კრიტიკის ობიექტია. როგორც ჩანს, ხალხი მასა გაბრაზებული და ნაწყენია, გააკრიტიკეს ის აი ამ ფოტოების გამოქვეყნების შემდეგაც კი. წერენ იმას, რომ ის, როგორც ყოველთვის, ძალიან ხელოვნურია, ასე ვთქვათ, დაყენებული სახით, აი ვიდეოც კი ჩანს. ახლა, რომელიც მხოლოდ იმაზე ფიქრობს, კარგად გამოიყურება თუ არა, და ასევე წერენ იმასაც, რომ ის საკმაოდ სუდად თამაშობს თითქოს და განიცდის დედოფლის გარდაცვალებას. გააკრიტიკეს მაშინაც, როდესაც ის დარბაზში, როდესაც მან დარბაზში პატივი მიაგო დედოფალ ელისაბეთს, თავი დაუხარა და წერენ, რომ ის ამ შემთხვევაში ძალიან ხელოვნურია, მით უმეტეს ქეითთან შედარებით, რომელიც, როგორც ამბობენ, არის მოზომილი, სადა და ბუნებრივი. თითქოს მეგანი უფრო მეტად დაიხარა და ამან ბრიტანელების გაღიზიანება გამოიწვია. ამ თემის გარშემო მუშაობის პერიოდში აღმოაჩინა, რომ მხოლოდ ქართ ხოლები არ ვაბულინგებთ. ერთმანეთს წარმოუდგენელი ამბები ხდება სამეფო ოჯახის წევრების ფოტოების და ვიდეოების ქვეშ, თუმცა მეგანი ნამდვილად ლიდერობს, სამწუხაროდ ის არის საშინელი ბულინგის მსხვერპლი უელსის პრინცესა ქეითისგან განსხვავებით. ის ხალხს ძალიან უყვარს, აი ქეითის ამ ვიდეოს, რომელსაც ახლა მაყურებელი ხედავს, სხვათა შორის ასეთი წარწერაც კი ჰქონდა: ქეითის სახე ყველა ემოციას ერთად გადმოსცემს მეგანისგან განსხვავებით. სხვათა შორის ის იყო დედოფლის რჩეული, ელისაბეთ მეორე მას ღირსების და თავდაჭერილობის გამო აფასებდა. დედოფალია ამბობდა, რომ ამ თვისებების სწავლა საკმარისი არ არის, ქეითი უბრალოდ ასეთად დაიბადა. ბრიტანელები ქეითს უწოდებენ ძალიან გულწრფელს, უშუალოს და აქვეყნებენ ვიდეოს, სადაც ის მესამე ყველაზე პატარა შვილის, ლუის შესახებ ყვება. უელსის პრინცესამ ბრიტანელებს განუცხადა, რომ 4 წლის ლუიმ, როდესაც ბებიის გარდაცვალების შესახებ გაიგო, თქვა: დედა ნერვიულობ, ახლა ბებია ბაბუასთანაა. და ქეითის თქმით, ლუის ეს სიტყვა მისთვის საუკეთესო გამხნევება იყო. განვაგრძოთ ახლა ეტიკეტის თემა. დაკრძალვის დღეს სასურველია, რომ სამეფო ოჯახის წევრმა ქალებმა მოირგონ სპეციალური ქუდები დამცავი ბადით და, როგორც ხედავთ, სამეფო ოჯახის წევრები უკვე სწორედ ასე ჩნდებიან დედოფლის პატივის მისაგებად. სხვათა შორის გლოვის ფარდების ტრადიცია რამდენიმე საუკუნით თარიღდება და თურმე ხშირად განიხილებოდა, როგორც ერთგვარი აბჯარი, რომელიც იცავდა სამეფო ოჯახის წევრების მწუხარებას საზოგადოებისგან. სამგლოვია, რომ ფარდები მაშინ გრძელი და შედარებით მუქი იყო და ამ ფოტოებში თუ კარგად დააკვირდებით, თქვენ ახალგაზრდა დედოფალ ელისაბეთსაც დაინახავთ. ასე ჩნდებოდა პრინცესა დაიანაც გარდაცვლილი ადამიანებისთვის პატივის მისაგებად. ასევე ძალიან ბევრს წერენ იმის შესახებ, თუ როგორ გამოხატავენ სამეფო ოჯახის წევრები დედოფლისადმი პატივისცემას. მაგალითად, უელსის პრინცესა გამოჩნდა დედოფალ ელისაბეთ მეორის მიერ ნაჩუქარი ბრილიანტის და მარგალიტის ბროშით, რომელსაც ფოთლის ფორმა აქვს და
რომელიც ნამდვილად ამშვენებს პრინცესას, როგორც გავარკვია, ეს სამკაული დედოფალს პირველად ჯერ კიდევ 1999 წელს ეკეთა, მაშინ ის სამხრეთ კორეას სტუმრობდა. თუმცა ამავდროულად ქეითი გამოჩნდა მარგალიტის საყურითაც, რომელიც გარდაცვლილ პრინცესა დაიანას ეკუთვნოდა და ხალხი წერს, რომ ქეითი ცდილობს პატივისცემა გამოხატოს, როგორც დედოფლის მიმართ, ასევე პატივი მიაგოს დაიანას ხსოვნას. რაც შეეხება მეგანს, ის გამოჩნდა ასევე დედოფლის მიერ ნაჩუქარი ბრილიანტის და მარგალიტის საყურებით, რომელიც არის ძალიან სადა, თუმცა ნამდვილად ძალიან ლამაზი. კამილამ კი დინე, მაგრამ რაღაცნაირად თითქოს დედოფლის დამოკიდებულება ასახულია იმ საჩუქრების ზომაში, რომლებიც ძლებს და უნაწილა. კი, ნამდვილად ვერ შევადარებთ ამ საჩუქრებს ერთმანეთს და აი ახლა ნახავთ კამილას რა აჩუქა უკვე დედოფალ კონსორტს. მან თავისი სამგლოვიარო სამოსი გააფორმა ბრილიანტის გულსაბნევით, რომელიც წარმოადგენს შოტლანდიის ეროვნულ ყვავილს და წერენ, რომ ეს არის ერთგვარი პატივისცემა იმ ადგილისადმი, სადაც დედოფალმა ბოლო დღეები გაატარა და როგორც აღნიშნეს, ეს ბროშიც ელისაბეთმა დედოფალმა აჩუქა კამილას. ასევე საინტერესო მამაკაცების ჩაცმულობა. სამეფო ოჯახის არაწევრ მამაკაცებს სასურველია ეცვათ შავი ქურთუკები მედლებით, თუ მათ აქვთ სამხედრო გამოცდილება, თუმცა უფრო მკაცრი წესები მოქმედებს სამეფო ოჯახის წევრების შემთხვევაში, რომლებსაც წესით სამხედრო ფორმა უნდა ეცვათ დაკრძალვისას. ბევრი მითქმა-მოთქმა გამოიწვია, ჩაიცვამდა თუ არა ჰარი სამხედრო ფორმას, რადგან მოგეხსენებათ, მან უარი თქვა სამეფო პრივილეგიებზე და შესაბამისად არ ჰქონდა მას ამ ფორმის ჩაცმის უფლება, თუმცა როგორც ჩანს, ბუკინგების სასახლემ დაუშვა გამონაკლისი და ის დედოფლის სხვა შვილიშვილებთან ერთად სწორედ სამხედრო ფორმით გამოჩნდა და ასე მიაგო პატივი ბებიას. სხვადასხვა ბევრი იწერება ჰარის ემოციების შესახებ, წერენ იქნებ ახლა მაინც მიაგოს დედოფალს მან ისეთი პატივი, როგორცაც ის სიცოცხლეში იმსახურებდა მისგანო. ასევე ბრიტანელებს ძალიან აინტერესებთ, თუ როგორ დაემშვიდობებიან დედოფალს, როგორია თავად დედოფლის ჩაცმულობა, რომელიც ფიქრობ საბოლოოდ მაინც საიდუმლოდ დარჩება. დედოფალს ეცმება ისე, რომ მან მშვიდად განისვენოს წყვილი მარგალიტის საყურებით. ეს არის ერთადერთი რამ, რაც ამ თემასთან დაკავშირებით სამეფო ოჯახთან დაახლოებულმა პირებმა განაცხადეს. თუმცა არ წყდება საუბარი ელისაბეთ მეორის სამკაულების შესახებ. სამკაულების დიდი ნაწილი, ის რაც სამეფო ოჯახის საკუთრებაა და არა რომელიმე კონკრეტული პიროვნების დარჩება, რა თქმა უნდა სამეფო კოლექციაში და მას გამოიყენებს ახალი მონარქი, უკვე მეფე ჩარლს მესამე და მისი მეუღლე დედოფალი კონსორტი. რაც შეეხება კონკრეტულად კამილას, წინასწარ ვრცელდება ინფორმაცია, რომ მას გადაეცემა კოჰინორის გვირგვინი, რომელიც სამეფო კოლექციის ნაწილია. მის ტარებას კამილა შეძლებს მეფე ჩარლს მესამის კორონაციის შემდეგ. ასევე დედოფალ ელისაბეთ მეორეს ჰქონდა სამკაულების კერძო კოლექცია, მაგალითად საუბარი არ წყდება მის ნიშნობის ბეჭედზე, რომლის შექმნაშიც პრინც ფილიპი მონაწილეობდა დედოფლის მეუღლე, და ვრცელდება წინასწარ ინფორმაცია, რომ აი ეს ცნობილი ბეჭედი დედოფლის ქალიშვილს, პრინცესა ანას გადაეცემა. თუმცა რეალურად რა მოხდება ელისაბეთ მეორის დაკრძალვის შემდეგ, არავინ იცის, განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ საუბრობენ მეფისა და ჰარის სამომავლო ურთიერთობის შესახებ. მოგეხსენებათ, მეფემ პრინც ჰარისა და მეგან მარკლის შვილებისთვის უმაღლესი ტიტულების მინიჭებაზე უარი განაცხადა, მაშინ როდესაც მათ ავტომატურად ენიჭებოდათ ეს ტიტულები. ამის შესახებ წერს დეილი მეილი. ჩარლზ მესამე თანახმა მიანიჭოს არჩის და ლილიბეტს პრინცის და პრინცესას წოდება, თუმცა უარს ამბობს მათთვის მისი უდიდებულესობის ტიტულის მიცემაზე. და ბოლო თემა შევარჩია განხილვის საგანი, ასევე ხარჯები. ტელეარხმა Sky News-ი ექსპერტების უახლეს შეფასებებზე დაყრდნობით, დედოფლის გლობის ღონისძიებების დაკრძალვის და პროტოკოლის პროცედურების პირდაპირი ხარჯები შეაფასა და ეს რიცხვი დაახლოებით 12 მილიარდი ფუნტი სტერლინგი გამოვიდა. აღსანიშნავია, რომ თავის დროზე პრინცესა დაიანას დაკრძალვაზე დაახლოებით 10 მილიონი ფუნტი დაიხარჯა, უფრო მეტიც ის ყველაზე ძვირადღირებული დაკრძალვების ათეულში შეიყვანეს. ბრიტანეთის ბიუჯეტს ასევე ცალ-ცალკე მოუწევს ფულის დახარჯვა მთელი ეროვნული ვალუტის და საფოსტო მარკების გადაბეჭდვაზე, უკვე ჩარლზ მესამის გამოსახულებით, ასევე ელისაბეთ მეორესთან დაკავშირებული ყველა სიმბოლოს შესაცვლელად. თუმცა იქამდე, დღეს არის 19 სექტემბერი და ყველაზე ფერად დედოფალს, ასე ვიტყოდი, ფერადი ჩაცმულობით 70 წლიანი მმართველობის შემდეგ მთელი
მთელი მსოფლიო უნდა დაემშვიდობოს. ეპოქა ნამდვილად დასრულდა და ბოლოს მისივე სიტყვებით დაგემშვიდობებით. დღეს, ნუ შეხედავთ საკუთარ თავს ზედმეტად სერიოზულად და ნუ დაიჯერებთ, რომ მხოლოდ თქვენ ფლობთ მონოპოლიას გონიერებაზე. დიდი მადლობა, ქეთევანს, დიდი მადლობა ამომწურავი ინფორმაციისთვის და სხვათაშორის ფოტოებში ძალიან საინტერესო ფოტოებში და კარგად შერჩეულ ფოტოებში გამოჩნდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფოტო. თქვა არის საშუალება საერთოდ შეიძლება თქო შეიძლება იყოს საშუალება სამი დედოფალი შავებში ჩაცმული დგას ერთმანეთის გვერდით სამი შავოსანი ხალი. აი ეს ფოტო არის ახლა ვაჩვენოთ ეთერში. ეს არის უნიკალური მოვლენა 1952 წელია გარდაიცვალა დედოფალ ელიზაბეთის мама ჯორჯ მე-6 მეფე და აქ ხედავთ სამ გლოვიარე დედოფალს. მეფის შვილს დედოფალ ელიზაბეთ მეორეს რომელიც ავტომატურად გახდა დედოფალი მეფის დედას შუაში დედოფალი მერი ჯორჯ მე-5-ის მეუღლე და მეფის მეუღლე დაქვრივებული ასევე დედოფალი ელიზაბეთი დედა დედოფალი. ეს არის თქვენ უნიკალური ფოტო. ხო, ძალიან პომპეზურია და ძალიან საინტერესოა ყველა ის დეტალი, რომელიც ეხება დედოფლის გაცილებას, ასე ვთქვა, თუმცა რატომღაც ჩემთვის პირადად აუფერულებს აი ამ თემას, აი ეს წრილმანი კი რა და ყოფითი საკითხები, რომელიც წამოიჭრა, მე არ გულისმოფ ინტერნეტ მომხმარებლების და უბრალოდ ბრიტანელების შეფასებებს, თუნდაც მეგან მარკლის ქვედაბოლოს ანიანი ცნობილი გამოცემების კომენტარები, რაც ხო ორმაგად კიდე უფრო თვალში მოსახვედრი იყო ვიდრე ერთი რიგითი ინტერნეტ მომხმარებლის. კი ბატონო, თუმცა აი მეგან მარკლი და პრინცი ჰარი ბოლოს გაუუქმეს მიწვევა ამ ორ ადამიანს იმ მიღებაზე, სადაც მსოფლიო ლიდერები შეიკრიბნენ დედოფალთან გამოსამშვიდობებლად და ეს დეტალი ძალიან ცუდად დააჩნდა ამ ისტორიას ჩემი აზრით. ცუდი დეტალები არ მოგვაკლდება ჩემი აზრით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ შეიცვლება ამ ბავშვში ამის შემდეგ. ახლა კარგი ამბები.